ხელისუფლებამ უნდა დაიხოს უკან კონსულტაციები იმისთვის კი არ უნდა იყოს რომ ეკლესიას დაათმობინონ რამე, ვერ დათმობს. არა აქვს ეს ბუნება, რომ ამბობენ რომ გავაკონტროლებთ ამას. ფონიჭელა სოფელი ხო გეგიათ? ჟურნალისტები ხართ. აკონტროლებენ. ეგეცინებათ ახლა გულწრფელად. ფონიჭელას როგორ გააკონტროლებ, საქართველოს გააკონტროლებ. ჩვენ მეუბნებით ხელისუფლებას რომ ეს არ გააკეთო. ამას ეკლესია რას მოიფიქრებს? საპასუხო თუ გააკეთებს ხელისუფლება? მე მგონი არ გააკეთებს. გულწრფელად ჯეროს რომ იხდებიან და ამას უკან დაიხევენ. ჩვენი მოთხოვნა იქნება კატეგორიული. ეკლესიას არ შეუძლია ცოდვა მიიღოს. ნარკოტიკის მოხმარება არის თრობა და არის ცოდვა. ჩვენ ამ შეხვედრაზე ბუნებრივია მოვისმენთ მათ თუნდაც რჩევებს, აზრებს, მითითებებს, მაგრამ იქნება კიდევ მინდა გავიმეორო ჩვენი პოზიცია კატეგორიული.